ჰაირზევი საუბრეთ. გავიჭრა და ვიჭრა. ცოტა უფრო ნაღვა უნდა ავიდეთ. მაშინ და ფრენის შესახებ არსებულ ძალიან ბევრ მითს უნდა შევეხოთ. დღეს უნდა გამორთოთ თუ არა ფრენის დროს ჩვენი ელექტრომოწყობილობები. რატომ არ არსებობს მეცამეტე რიგი და შეუძლია თუ არა მეხს თვითმფრინავის დაზიანება, ამას მოკლედ ჩვენი სტუმარი გვეტყვის უფრო დეტალურად, დაგვამშვიდებს, ალბათ კიდევ ბევრ საინტერესო ინფორმაციას მოგვაწვდის და საინტერესო საუბარი გველოდება თემურ კეკენაძე იქნება ჩვენთან ერთად, ლიცენზირებული მფრინავი. დიდი მადლობა. გამარჯობა საქართველოს, მიესალმები თქვენი მახორებელს. ძალიან კარგია. აუ, ეხლა პირველი რა გამახსენდა, იცით თქვენ რო საუბრობდით, თქვენ ეს არ საუბრობთ, მაგრამ ხوارია, რაღაცაი ინტონაცია აქვთ ხოლმე მფრინავს, რომლებიც მიკროფონში გვაუწყამენ, რომ ახლა ჩვენ ვიმყოფებით რაღაცა გრადოსით. მაგრამ რა? ამ ეს რაღაცა არასდროს არავის არ ესმის და მაინც ეს ძალიან ხდება ეს. სასიმღერო მელოდიური, ასე ვთქვათ, სულები ჩვენია თუ რაღაცა ესეთ ღვთის ნაწილია. არა, უბრალოდ, ანუ ადამიანზე არის დამოკიდებული. ვიღაცა ალბათ უფრო უნდა ყავს ფრინავები ისეთი როგორც კვარს არ დავასახელებ, მაგრამ ძალიან სიმღერო. ხო, აი ძალიან უყვართ ხოლმე გამოცხადება და მთელ ინფორმაციას აცნობენ. ფაქტიურად ექსკურსია გამოუდის. ისე აცნობენ, რომ ესმისთან გზავს მე სადაც ყოფილვარ, ბა ესე ნუ მიმსგავსებით რაღაც იწყებს ვიჭერ ხოლმე. მაინც მე მომწონს ხათა შეიძლება ის რომ მესაუბრებ ამ ფრინავი რაღაც მამშვიდებს კიდევაც და აი მისი ეს რაღაცა არის. ესე იგი თვითონ კარგად არის. საჭესთან არის ის კარგად არის, ამით მე ამ ინფორმაციას ვიღებ ხოლმე და მიხარე. ძალიან კარგი, მაგრამ დაუშვა დამძაბოთ ახლა ცოტა სიტუაცია და ცოტა ტურბულენტურ ზონაში ამოვყავით თავი. ხო. აი ეს რა, აი ვთქვათ, როგორ ხდება ეს ამბავი? იმიტომ რომ ეს რადარები ხوارსებს, რომელიც რაღაცას გაუწყებთ ალბათ, ხო, მეტნაკლებად. თუ ეს გარდაუვალია ზოგჯერ აი აქ მოხვედ რა თქმა უნდა. რამდენიმე ტურბულენტური სახეობა არსებობს. რა თქმა უნდა, ავიადისპეჩერისთან ფრინავით ყოველთვის ვცდილობთ, რომ ავარიდოთ თავი ტურბულენტობას. მაგრამ აი არის ეს ტურბულენტობა მოწმენდილ ცაზე. მის დანახვა შეუძლებელია რადარებითაც და ჩოლები თვალითაც. ხო და როდესაც მაგაში ვხვდებით, ერთადერთი გამოსვლის ვარიანტი არის სიმაღლე აუწიოთ და აუწიოთ ან ცოტა შეუცვალოთ მიმართულება და შემდეგ რაც ხდება, ეს არის რომ გადავცემთ დისპეჩერს და ჩვენს უკან ვინმე მოფრინავ თვითფრინავი თუ არის, უკვე იმას შეატყობინებს, რომ იქ ტურბულენტური ზონა არის და აიღოს თავ. სხვა შემთხვევაში, ნუ ფაქტიურად შეუძლებელია, იმიტომ რომ უხილავი არის. უხილავია, ესე იგი ვერ განსაზღვრავთ ტურბულენტურ ზონაში ხდები თუ არა. გადაწოდება ხდება და მაქსიმუმ დღის განმავლობაში ერთმა შემთხვევაში ხდება ეს ტურბულენტობა, ესეთი არის, რომ უცებ იწყება და უცებ მთავრდება ზოგან. და რაც შეეხება სხვა ტიპის ტურბულენტობას, რომელიც ჩანს, ეს არის აი სიტყვაზე ეკრანზე გადის შენობებიდან მექანიკური წარმოქმნილი ტურბულენტობა, მექანიკური ან მთების ასევე წარმოქმნილი ეგ აგრიკულტურული წარსება. კი, ანუ ჰაერი როდესაც გარს უვლის მთას ან შენობას, ქმნის ტურბულენტურ ზონას. და მაგის გამო იგივე ანგარები ყვეთ. ანუ ვიძგიდი არ მოიდეს. ის დრამაიდეს, ეს ვიკითხა ბოდიში. აქ ნიშნულობა რა ზონაში ზის ადამიანი? ხო, წიროცაზე ახ მანქანაში რაღაცა უფრო არ გძნობ რაღაცა იმეებს და უშვათ. ფოთაშორის აქვს, კი. აქვს ნიშნულობა რა ზონაზე? ფრთის ან ფრთის წინ ციხარ უფრო ნაკლებად შეიგრძნობა ტურბულენტობა. აა, ესე იგი ცოტა უფრო ფრთხილ მგზავრებს შეუძლიათ ფრთის ან უფრო წინა სალონის წინა მხარეს აიღონ ბილეთები, ხო, კარგია. და ვისაც უყვარს ექსტრემალური შეგრძნებები, უკან შეიძლება თავის მაგრამ აფენა და ფენაზე სხვა არის განსხვავება. თუ წინა რიგებია დაჯდომის დროს ვიცი რომ შედარებით მეტად იგრძნობა, თუ პირიქით. აა, ფენის ეს დიდი განსხვავება გითხრა სამართლე. არა, საფენა და ფენის. ანუ ჩემი უაზრო კლევის ძალია ეს ყველაფერი. მოკლედ, მაინტერესებს რამდენ ხანში ერთხელ ხდება საფრენი თვითფრენაობის შემოწმება, პილოტების შემოწმება, იმიტომ რომ მე ზოგადად ფრენის მეშინია, ხშირად მიწევს, მაგრამ ის სულ ვაკვირდები ხოლმე, რომ იქ რაიმე ხო არ არის მოშვებული, რამდენად წყობშია, ვიცი რომ მაინც ვერაფერს ვერ მივხვდები, მაგრამ აი თითქოს თავს ამით ვიმშვიდებ. და გამშვიდებთ, აი ძალიან ხშირად ხდება. ჩვენ თვითონ თვითფრენავს აქვს თავისი რეგლამენტი, როგორც მანქანა გადის ტექნათვალიერებას, იგივე არის თვითფრენავზე. ჩაოლებრივი დათვალიერება მექანიკის მიერ და არის ზოგჯერ წელიწადში ერთხელ, ზოგჯერ ნახევარ წელიწადში ერთხელ მთლიანად თვითფრენავს ასე ვთქვათ, კიდებენ, შლიან, საერთოდ თავიდან ბოლომდე შლიან და აწყობენ და უყურებენ რამე თუ არის. კი, თავიდან ბოლომდე. ეგეთებს გამორჩესაც. და რა დრო ჭირდება ამ შემოწმებას და საკმაოდ დიდი დრო ჭირდება, სადღაც თვე ან ორი თვე. და ხშირად აკეთებენ თან ამას, როგორც ხელს. საჯერ წელიწადში ერთხელ აკეთებენ. ანუ ფოტოში როგორია ბავშვი. რა არის მაქსიმალური პერიოდი, რამდენ ხანსაც არ უნდა გაცდეს
შემოწმება. ასე ზუსტად ვერ გეტყვით, ალბათ აი მე თაც მსმენი ორი წელი არის, თუ არ ვწდები. შეიძლება ვწდებოდე. ასე რომ შეგვიძლია შვიდად წავიდეთ ნებისმიერ საწყისში. რა თქმა უნდა. ახლა გადავიდეთ უფრო სასიამოვნო ნაწილზე, ფრენი. რა არა? ყვება მაგალითად, ხო? ზოგი ადამიანი გიჟდება თვითფინავში ჭამაში. ზოგს პირკით არ უყვარს თვითფინავში ჭამა, ამბობს რომ უგემურია საჭმელიო. მართლა მაგ და ზოგს ძალიან ეგემრიერება, რაც არ უნდა ისეთი გურმანი იყოს, წუნია. მოწონს ეს. რაღაცა არსებობს რომ მიზეზი იმის რატომ შეიძლება ვიღაცა ეგემრიელებოდეს, ვიღაცა მიზეზი ნამდვილად არსებობს. მეცნიერულად დადასტურებული მიზეზია, რომ რაც უფრო სიმაღლეში იწევი, მეტ უფრო გემოვნების უნარი ადამიანს ეკარგება. იმის გამო რომ ეკარგება. კი. იქნება ალბათ რეცეპტორები. მე რა? ხო, რეცეპტორები მუშაობენ ცოტას, ნუ მე ვისაც უგემოვნოთ ეჩვენება, იმის საკვებსაც მივიწნავ ხოლმე ძალიან გემრიელი. იმის გამო რომ იციან ამ ყველაფრის შესახებ ავიაკომპანიები და ცდილობენ რომ გააგემრიელონ ჩვენი საკვები. უფრო მეც მარილს უშვებიან, უფრო მეც სხვა დანამატებს და გემრიელი გვეჩვენება. აჰა, უფრო ესე იგი მეც უფრო კალორიული არის. გემრიელი იყო. აი რომ იწება გაფარი პურის სურნელი, უფრო ცოტა დგება თვითმინავში, ძალიან მომწონს მე ხოლმე, არა? სანსაციონალო. როცა არის საშუალება აერში საკვების მიღების, დიდი სიამოვნება. მე ყოველ შემთხვევაში გემოს გარეში არსა და არ მიმირთმევია და არ ვიცი, ცოტა მეკვის ხოლმე ესეთი ადამიანების. ხო, ну, კომპანიას გააჩნია როგორ ზრუნავს თავის გზავრზე ალბათ. ანუ თუ უგემურია, შეგვიძლია ჩვენთან მოვითხოვოთ, ხო, დამატებით მარილიან სუნელები და ამით დავწეს, ну, გავაგემრიელოთ. ისე ცოტა უფრო მეტი გემო. გუშინ როცა ვამზადებდით ამ თემას ჩემ და უნებურად მომესმინა ინფორმაცია, რომ თურმე შეიძლება შენც რომ დაფრინავ, არაერთხელ დაქცემია მეხი. მართლა? და ეს ჩვეულებრივი ამბავია. მე რომ გონია, რომ აქ შეიძლება დამთავრდეს ყველაფერი, თუმცა თურმე შეიძლება რომ ერთი 4-ჯერ ასეთ სიტუაციაში ყოფილიყავ. მე პირველად დაგამშვიდე კიდე ერთხელ. სტატისტიკას თუ დაუბრუნდეთ, ყოველ 1000 ფრენაში დაახლოებით ერთხელ ან 2-ჯერ ხდება თვითფრენავს მეხი. მაგრამ მართლა არ არის საშიში იმის გამო რომ არიგზნობა, ну, როგორ შეიძლება დაინახოთ, რომ სირე რყევა, ну, ლოგიკურია, ну. მაგრამ რეალურად თვითფრენავს არაფერი. გზავს მითუმეტეს. როგორც ფარადეს გალია გაგიგიათ ალბათ, ისე მუშაობს, ჩვეულებრივად თორ წელს ერთ ნაწილიდან შედის, ეს მეხი ელო და შემდეგ მეორე ნაწილიდან გამოდის. არაფერი არ ზიანდება, შეიძლება ოდნავ პატარა დაზიანება მიიღოს თვითფრენავმა. და ეს რა თქმა უნდა მიწაზე ეგრევე მოწმდება. ხო, თავარია მიწამდე ჩავიდეს ამ. არა, არაფერი დაზიანებით. აუ ერთი რაღაც გამახსენე და არ ვიცი მითია თუ რეალობა და მაქვს ახლა შესაძლებლობა რომ ვიკითხო და რატომაც არა. მაგალითად, თუ ესე მოხდა რომ თვითფრენავის ფრენის პარალელურად ფრინველთა გადაფრენის რაღაცა არ ვიცი, ნაკად შეწაბაცკრით. არის თუ ეს საფრთხე ამ ფრინველებისთვის ან თვითფრენავისთვის? კი, რა თქმა უნდა, ეს არის ყველაზე დიდი საფრთხე. მართლა? რაც არსებობს ავიაციაში ფრენის დროს არა აღონდ. ამის ინფორმაცია გაქვთ ხოლმე? მაგის ინფორმაცია კი გვაქვს. გადაფრენის სეზონია მაგალითად. კი, ხშირად იდება ასეთი ნოტამი არსებობს ავიაციაში. იქაც ხშირად იწერება ხოლმე რომ არის მოსალოდნელი ჩიტების გადაფრენა. ხო, გადაფრენა. კი. ხედავთ ამ ინფორმაცია საჭირო ფრინველს. ნუ მაგასაც რა თქმა უნდა იქ სოფჯერ სხვათაშორის სხვა ჩიტებსაც იყენებენ და აშინებენ რა, ასე ვთქვათ მაგათ. მართლა, ასე ბუნების წესით ესე ვთქვათ განდენია. ანუ ქართულ ავიაციაში არის ესეთი ბრაზიანი რამდენიმე სახეობის ჩიტი, მოშინაურებული, რომელიც თვითფრენავს აფრენამდე მოკლედ მიდის და ასუფთავებს ტერიტორიას. ასე ხმებს უშვებენ სპეციალურ ჩიტების იმედაც ხო? აი ესე იგი მართალი ყოფილა ეს, მითი არ აღმოჩნდა ფრინველების ესე ვთქვათ თავარი მითი რაც არის ერთ-ერთი რომ ხო გაჯეტები. მე ვემორჩილები ამ წესებს, ტელეფონს ყოველთვის ვაყენებ ფრენის ასე ვთქვათ ფუნქციაზე, მაგრამ შეუძლია თუ არა ჩემ ჩართულ ტელეფონს მე რო არ დავემორჩილო, რაიმე ზიანი მიაყენოს. Ну, ერთს არა, მაგრამ აი ვთქვათ მოვილაპარაკეთ გასავრებმა, რომ ტელეფონს არ ვთიშო. რა ხდება ამ დროს? და რისკებთან არის ეს დაკავშირებული? რისკი იმაში მდგომარეობს, რომ შეიძლება უშუალოდ რაღაც იმ წამში არ შეგვეშალოს ხელი, მაგრამ იმ რადიომოწყობილობაზე რაღაც პატარა გავლენა იქონიოს და გადახრა იყოს. და უმნიშვნელოდ 0.1 გრადუსი შეიძლება ბოლოს რაღაც დიდ რაღაცაში გადაიზარდოს და კი, ნამდვილად ფუშლის ხელს, ჯობია რომ ყველამ გავთიშოთ ეს ტელეფონები და გაჯეტები. ნავით.
ამიტომ ტელეფონის ხარჯზე ნუ გავრისკავ ჩვენ. ანუ მეზობელი ტელეფონს იყენებს და მე რო ძალიან ბრაზობ სწორი ვარ, ხო? კი. და მეუბნები, ანუ აფრენა და აფრენის დროს ამბობთ თუ ფრენის რეჟიმ ფრენის დროს დაიჭერს თქვენი ტელეფონი და ხო ანუ რაღაცა რო უერთდებიან რაღაცა ინტერნეტს და ასე შემდეგ ის არ ხმის საფრთხეს, ხო? ხო არის ფრენის იქ ზემოთ თუ ინტერნეტი დაიჭერი არა. ხო არის უერთდები Wi-Fi-ს ცენტრინავში, შეგიძლია რა. აი Wi-Fi შემთხვევით თვითონ ცენტრინავს ზოგჯერ არის თანამედროვე მოწყობილებულობები გვაძლევს ამის საშუალებას. კი ბატონო. ალაშა, მე 13 რიგში აგიღე ბილეთი, რა აზრის ხარ? მეც აგიღე ერთად ვაქ ბილეთი. ტელეფონს გამორთა? არ გამეცხადე, მე 13 რიგში არ გამორთა. 13 რიგი ზოგჯერ არ არსებობს. ბევრ განსხვავთა შორის არ არსებობს, რადგან ანუ სადღაც შეიძლება მან წავაწყოთ. ჩვენ ბილეთს ამ 13 რიგში თუ რა ხდება? უიღბლობის ერთ-ერთი ნიშნებელი რადგან არის, ერიდება და საერთოდ არ აკეთებენ. 13 რიგი არ არსებობს ზოგ კომპანიაში. ხო და ასეთი ცრუ მორწმუნეობაც არის. არის უცნაური ამბავი. ზოგ პირიქი ძალიან ბედნიერად აქვს 20 სანტიმეტრი ცხვი და აი ნახე ილუმინატორში არის ხო ერთი პატარა ნასვლეტი. ხო გინახავთ ქვემოთ? ხო ქვემოთ არის, ხო არ მეშვება. რა თქმა უნდა, კი. რატომ არის ეს? რა თქმა უნდა, ეს გარე ილუმინატორზე, გარე პანჯარაზე არ არის. ეს შიდა, კი, აი პატარა პლასმასისავით რომ არის. დიახ. წნევას არეგულირებს იმ პანჯებს შორის. ხო, პანჯებს შორის, რო, კი, რო არ შეიქმნას არ დაიორ, იორთქება ხო მე ზოგჯერ. სიტყვას ვეძებდი, კი. იორთქება. რო არ დაიორთქოს, კი. აა, გასაგებია, თუ გავიხედ. რატო გვაწევინებთ ხოლმე ბიმებს ამ რაღაცებს? ფანჯრის წინ დამცავ დარაბებს. არის აფრენა და აფრენის დროს. აფრენის დროს თვალი უნდა მიეშვიოს. ჩვენთვის არის ეს? კი, ნამდვილად. რამე რომ მოხდეს? არაფერი არ უნდა მოხდეს. არაფერი არ მოხდება, რა თქმა უნდა, მაგრამ მზად უნდა ვიღოთ ყველაფრისთვის. ანუ ამ დროს რამე ისეთი რო არ დავინახოთ, რამაც შეიძლება შექმნას მე პანიკური მდგომარეობა, ხო? თვალი ეჩვევა ჩვეულებრივად სიბნელეს და შემდეგ რამე შემთხვევის გამო უცებ რო დიმოქმედოთ, არ დავიბნეთ, ყველაფერს რო ხედავდეთ, ასე ვთქვათ. გასაგებია. ხო, მაგისტრის არის ეს უბრალოდ. ანუ უსაფრთხოებაზე მივდივართ ყველა. რატო ჩავეძიეთ ამ კითხვას? არა, მაინტერესებდა მე, რატო იყო? არა, მშვენიერია, ჯობია სიმართლეს თვალებში ჩახედო, როგორიც არ უნდა იყოს ის და შენც წათ იყო მაგალითად. შედაც შიში მაგფრენის, მაგრამ მაგალითად მეორე თვის მეორე. მოგიფრინოს გვერდი ხელი და დაუკნიო. ხონია მსგავსი შემთხვევა. ცოტა ისეთი არასასი ამავნო მომენტი იყო, ხა რითი გამრითი იყო გამწოლი არ ვიცი, მაგრამ გოდიჩაგი მე თქვენამა ხო ნუ აი ჩაუვარეთ ნახოს ძალიან დიდი მადლობა როგორც ჩანს ჩვენ ძალიან ეს ხში შევედი თვითფინავის შიდა სამზარეულოში რომ შემოგვეჭყიდა და მადლობა რომ მოგვეწით ამის შესაძლებლობა მართლა ძალიან საინტერესო იყო და თუ ის კითხები თუ გქონდათ კითხები გავეცით პასუხი და ძვირფასო მგზავრებო ჩემს გვერდით თუ მოხვდები და ტელეფონი გეკნებათ ჩართული და მოხმარებაში გადაგიგდებთ თიკა ფანჯრიდან ამ ტელეფონს მე უკვე მაქვს ინფორმაცია იმისა რომ თქვენ არ ხვდეთ წესებს თვითფინავში ყოფნისა, ხო? და დაუძახე ფორს გამცილებელს. მადლობა ძალიან დიდი. დიდი მადლობა.